Ratom izrdeba migrației, zdone da ramonaceme biguaks am imartulebit kueganeshi. Vinaidan oriatas odsta oricli shejameba argoks, modi oriatas odsta erti celi shejamat. Cineaclis monaceme bit sakartveloshi shemosulta raodenoba odsta chrametiatas khutas odsta eksi iqo. Emigrantta raodenoba ki otkhmotsiatas samas ormotsda tertmeti. Albatta aravis gauqvirdeba tu itqvi rom es matchvenebeli gaormagebuli tu ara saktsnoblat gazrdili mains aris. Mizezi bevria. Pirveli, cina tseltan shedarebit inflatsia uprecedentod maghalia. Shesabamisat gartulebulia ekonomikuri foni da tskhovrebis kharisxi. Განასხვარა არის მაპროვოცირებელი მოქალაქეებისთვის დატოვონ საკუთარი ქვეყანა და ემიგრანტთა სიაში ჩაეწერონ. Არც იმიგრაციული მაჩვენებელია შემცირებული. Პირიქით, რუსეთ-უკრაინის ომმა დააჩქარა დემოგრაფიული ვითარების მკვეთრი შემოტრიალება. Მოქალაქეების შემოდინება ქვეყნის ტერიტორიაზე. განსაკუთრებით აქტიურობით ამ მხრივ რუსი მოქალაქეები გამოირჩევიან, შემდეგ მათ მოსდევთ ბელარუსიის და უკრაინის მოქალაქეები. Მოკლედ, ვითარება არათუ რთული, არამედ საგანგაშოა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ქვეყნიდან იმდენივე მოქალაქე გადის, რამდენი რუსიც შემოდის. Ამ ტემპით გზა სადაც მიდის მგონი ცალსახა. Ჩვენმა საინფორმაციო ჯგუფმა ქუჩის გამოკითხვა ჩაატარა, რომლის მიზანი იმ ყველასთვის საყოველთაო ცნობილი ჭეშმარიტების კიდევ ერთხელ გაჟღერებაა, თუ რატომ იყო ასე მკვეთრად გაზრდილი ემიგრანტთა რაოდენობა და რა არის ის მთავარი პრობლემა, რის გამოც ადამიანები საკუთარ ოჯახებს ტოვებენ. საქართველოში არსებული ეს ეკონომიკური ფონი და რავი პატრონო ქვეყანაში. Ბევრი მიზეზია. Რავი, ალბათ არ მეყოფა ახლა დღეს. Didi Hani Amazerovisa. Zime situația din Sakartvelo. Ძალიან ბევრი. Კი, ნამდვილად, დაცლილია უკვე მთელი Sakartvelo. Ძირითადად რა არის ხოლმე ეს ძირითადი მიზეზები? Ფინანსური პირველ რიგში. რიგში ფინანსური, სხვა არაფერი. Სხვა რითვის უნდა წახვიდე? Რაო პრობლემები არის ეს სიმშილობა და გაჭირვება რო არის? უხელფასობა, უმიშევრობა. Გაჭირვება სხვა რა უნდა იყოს? Ოჯახური პირობების ნამდვილად ოჯახური პირობები აქვს არქონების გამო. უფლობა რა იქნება შვილო მეტი მიზეზი? გაჭირვება რო უჭირთ აქ არაფერი იშოვება ზესტაფონში და მიდიან იქ რო იშოვნ ორი კაპი. აბა ვის ეხალისება იქ მოჯამაგირეთ მუშაობა ვის ეხალისება საზოგადოება.